Man mainz erti erti katsiç qoetsda. Mishnoloba rak mande. Kakhargia ikneba, Garibashvili ikneba, Tsulukian. Mishnoloba rak magas. Tken tsitsit vins aris is erti kats, kho? Pedrinieri var. Akhar mag gadadga. Garibashvili kide jobda magas. Me mgonia Garibashvili upro prinsipuli pironeba vidre gakharia. Kargat makhsus rotsa titon premieri iqo mash. Iseti khonda ganatskhadebi rom იგრძნობოდა რომ უფრო რაღაც შემტევი პიროვნება ჩანდა. აი ძალიან გული დამწყდა, კაი პიროვნება იყო, ძალიან კაი ადამიანია. აა ვიცი, ეგეც კაი ადამიანია. მე მგონია ნორმალური გადაწყვეტილება. რა ვიცი, ის მოგწონდა ჩვენ ყველას ეხმარებოდა გაჭირვებულებს რამესაც, რა ვიცი, ახლა ახალ თავრობა რას იზავს. ის უნდა ყოფილიყო, მაგრამ რა ქნა და აღარ გადადგა და თვითონ თქვა, რა ვიცი. არ ვერევე მაგას ეგ, ეგ წავა სხვა მოგო.